სხალთის ხეობის სოფლების ყინჩაურის, ჭერის, გურძავლის და ძმაგულას მოსახლეობა პროექტ შუა ჰევი ჰესის დამფინანსებელ კორპორაციებს მიმართვას უგზავნის. ადგილობრივები მათ ჰესის სამშენებლო სამუშაოების შეჩერებას იმდრომდე სთხოვენ, ვიდრე ტერიტორიას დეტალურად არ შეისწავლიან. მიმართვა გადაეგზავნება საქართველოს მთავრობის სხვადასხვა უწყებასაც. მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ადგილობრივები აქციებით იმუქრებიან. უფლებამდამცველმა თამაზ ბაკურიძემ დღეს მოსახლეობას ის ინფორმაცია გააცნო, რომელიც მისი თქმით არასამთავრობო ორგანიზაციამ მწვანე ალტერნატივა მიაწოდა. მესამე სექტორის კვლევის თანახმად, კომპანიის მიერ მომზადებული დასკვნა ზედაპირულია და დეტალური გეოლოგიური კვლევები არ ჩატარებულა. დღეს არსად არ არსებობს, სადაც არის გეოლოგიური დეტალური შესწავლა და შესაბამისი დასკვნა. ეს არ არის გაკეთებული. ამიტომაც ჩვენ, ესე იგი, კიდევ ერთხელ გავწვით მოწმე, როგორ გვატყუებს კომპანია, ხელისუფლება არის თუ არა საქმის ქურში, ეს ჩვენ არ ვიცით და დღეს მივმართეთ საქართველოს მთავრობასაც, შესაბამის ორგანიზაციებს და იმ ინსტიტუტებს, რომლებიც პროექტს აფინანსებენ, რომ შეაჩერონ მანამ, სადამ არ გაკეთდება გეოლოგიური დეტალური დასკვნა. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ დასკვნის შედეგად ჩვენ დავინახავთ იმ დიდ საფრთხეებს, რომელიც ამ ხალხის თავზე უკვე არსებობს. ამიტომ ჩვენ ვაძლევთ ახლა გარკვეულ ვადას. 99 წლიდან წითელ ზონაში და მეწყერ საშიშრებაში ჩაწერილია ჩვენი სუფილი, ყოველთვის ისე აღნიშნული. და დღემდე ისე მოვიტანე თავი, დღეს უფრო დიდ უბედურებაში აღმოვჩით, რადგან ესოდენ დიდი სიმძიმის გვირაბი გადის, ხდება წყლების უზომოდ ამოვარდნა სოფლის შუაგულში, მაგალითად უზომოდ დიდი წყალი ამოვარდა, არავის არაფერი გულთან ამოტანია. მოსახლეობის პრეტენზიებს აჭარისწყალი ჯორჯია წერილობით პასუხობს. შუახევი ჰესის პროექტის გეოლოგიური კვლევები მომზადდა 2011-2012 წელს ქართული და უცხოური საინჟინრო საკონსულტაციო კომპანიების მიერ. შუახევი ჰესის მშენებლობის ნებართვა, რომელიც მოიცავს შირუხის წყალის ხალთის გვირაბის მშენებლობას, გაცემული იქნა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, სიპ ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს მიერ 2013 წლის 31 ივლისს. შესაბამისად, გვირაბის მშენებლობა მიმდინარეობს მშენებლობის ნებართვის შესაბამისი ტრაექტორიით. სოფელი ყინჩაური ჩირუხის წყალის ხალთის გვირაბიდან დაცილებულია 1100-დან 2500 მეტრით. შესაბამისად, გეოლოგების შეფასებით, სამშენებლო სამუშაოებს არანაირი გავლენა არ შეიძლება ჰქონდეს სოფელ ყინჩაურზე, ვინაიდან ის გვირაბიდან ძალიან დიდი მანძილით არის დაცილებული.